დაბადების დღეს. Რავას დაესწარი ჯამრთელად და ბედნიერად შენს ოჯახთან ერთად. მოდი კალპაჩკები დავათვალიეროთ აბა. ახე რა, ეს არის ბარბის. მოდი ახ კიდე ვისია ვნახოთ. პრინცესა საფია. Моди нана данарченები დამათვალიერები აბა. Ჩენი ფრჩხილებია? არა. ვიმღეროთ რა ლამაზი დღეა Başka, başka. Hayır, hayır. Hayır, hayır.
მოიც გიორგი მოიც რო ვარდა. მაგრამ კიდე